მოგესალმებით. გამარჯობა, მე ცნობის ბრალია. იცით, მე თითქოს სადღაც მინახი ხართ უკვე აქ. აი, უკვე დაცულად ვგრძნობ ხავს თან ეხლა ამ დროს და უფრო ბედნიერი ვარ, რომ ვიცნობ ერთ კარგ ადამიანს, რომელიც ასევე ღამით მუშაობს და სხვების დაცვა შემოწმება. იმ კარგ ადამიანს გადაიცი, რომ მე დამიცვას. Meanwhile, მე მოვედი აქ. და მალე მოკვდი. და ვინც მომყვა, მომაყოლეს ზურგში 5 წუთში. ისმენიკა. არ გწვენია. აი, უბრალოდ არ გწვენია. თვალებშიც ვერ გიყურებ, მე ვერ შემოხედავ თვალებში. შენი საქციელის მერე. მართალია მე ვერ მოვასწარი შენთან საუბრის მერე მოგთან საუბარი. ვერ გავიგე. მე გითხარი რომ დამიცვას მეთქი და ვერ მოასწარი? ვერ მოვასწარი. რანაირად მაგა? What? Bro, what are you talking about, man? არ ვიცი. მე არ ვიცი, რომ მე მოკი. ამ დროს ვიცი რომ მოკი მოკია. მაქსიმუმ იყოს. ამას მე დაიხალო. ხო, ეგ მე წყალი რომელიც დაიხსნა მე არის მოკი, რომელიც მე დაიხსნა. პირველ much, much later. მოგეთ რა როლი ხედავ? მე რა როლებს ვირიგებ აქ და შენ, აი, სამით არ დამიცავს მონქი. იმედი ეხა ჩემი გადმოგაბარე, აი ეს ჩემი ფორჩუნთელერობა. ეხა ვნახოთ როგორ დაგიცავენ. აბა, რა შენი გეგმა როგორ მიდის? მომიძრავდება. ჩაფხავდა? რატო ვერ დაიცვა ეს მონკი ვერ იცავს? ეგრე გადამარჩინე ზუსტად იმით რაღაც კი. სლეიერი კი არ და დემონის და მონკმა ზუსტად ეგრე დამიცვა როგორ შენც კი გქონდა. იკა, თამაშის ბოლოს რო გაიგებენ, რომ მე პირველ დღეს არა კიდ გამოვიტანე, ისედაც ძალიან მომხდება ჩემი აზრი და შენ ცეცხლს სიმღერას ხარ. ვა! ხედავ. ერთი ღამე ვერ დამიცავი, ერთი ღამე და არ ვიცი, ამ კაცში მოგიყვანე. გადამარჩინე, პროსტა. ამ კაცში მოგიყვანე. მიგნები ბოლო. ეს არა, დაფასება უნდა.